დაიწერე, არმანის სათვალე მჭირდება. სათვალები აღარ მაქვს საერთოდ. რაღაც შავი? შავი კი, ყოჩაღ, ყოჩაღ. წუწლარი დროზე შენიც, მიდი, უთხარი მამას, გაგჭირ. არ მაქვს გამოსასვლელი კაბა სკოლისთვის და მინდა რომ იყიდო. აი მე კვა ბავშვი ერთი თვის წინ რომ უყიდე, ოთხი ახალი გამოსასვლელი კაბა იმის მეტი აღარაფერი უყიდია. ვაიმე შვილო შენ რა გითხარი? ჩაიწერე სასწრაფოდ, ჩანთებიც შემომაკლდა, აღარც გუშის ჩანთა აღარ მაქვს, ანუ გამიცვთა. აღარ აქვს დედას. შენ ჩვენზე ნუ დარგო შვილო, მიდი შენი უთხარი რაც გატეხე, დღიურები რო გაქვს და ეგ უთხარი დღიური რო აღარა გაქვს. რა და ჩემ ყველა მეგობარს გამოსასვლელი დღიურები ძალიან ლამაზი აქვს, რო დაინახავ ხოლმე ესე რომ ათვარიელებენ აშლიან ხოლმე, მეც მინდა დღიურები, დღიურები. ზუსტად. ვაიმე, ვაიმე რა ქნას თქვა? ბალანსი არის რა ვქნა? 0 ლარი და 74 თეთრი. ორმხრივად გათიშვის თარიღია 2024 წლის 2 გათიშვი ეს რას მასმენინებ ვერ ვხვდები. რაც გვინდა მაგის ჩაიწერე ახლა მეც მაკლია გავაგზავნე. შესასვლელები აღარ მაქვს გამოსასვლელი გოგოებთან რო გავალ. ხო უნდა მქონდეს? აბა ვარდისფერი ქუსლიანი ფეხსაცმელები და ეს ვიქტორიას სეკრეტის ტანის სამოსი აღარ მაქვს, გვაზ უთხარი შენი სასწრაფოდ. რა და კაი, აღარ გინდა შვილო, წამოდი ხა გუშინ რო გიყიდე ეს ახალი თეთრეული ჩაიწერე. კაი.